היי מוגסל מביצה בו הרגולו בקוראים לו ראית שואין את המשהו וזורה בזבר של גדר פשיטה וגדר סווארס עודה סעד מלא סעד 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 רבי חידות עד יחוס מודירוס, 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 אייס, תססמיה. בוי, או ארמאס, בולי, קאקירה. קאי. משין. גסורי, אלדדדדיטו. מרוליוץ', מרוליוץ'. אלה חלבי דבלה. אלה דצקי דבלה. דרוזה פולי בידו. דרוזה פולי בידו, גאו בני בי בידו מי. დაიგე პოლიცია არ დამადგეს თავზე თორე გავუხვრიდან წვერბერს ჰეი გოგონი მოდი გოგონი ვერსად ვერ გამექცევი გოგონი დაიგე ლამაზე დაიგე გოგონი რიკარდოს არა ვინაშე ხოს გოგოთ გადმოვარდი წავალ ახლა მე ასტინგერთან אני צית. אלה אני. סיו. שווידת רגעת גאובר תות פיצ'בי. אי שאלה מיצ'ה מי אמריקאית לו הפיציה. אין יו איפה ארין יו, הלאה מזו. אולה לה, חוחוץ. ביי. ამაში თამაშებ მოდი ფურ შევაგროვებ რამ ჩემზე იყოს მოდი 150 არ იყოს 150 გაიყოს ონ ერთ კაცზე ელატინო ამანასიტო ემპათინო რაუნდი 2 ბიმ ბიმ მოგორიო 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 მუსიკა თუ გესმის მაგარია მეგორი ბიბიდი ბიბი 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 შევაჭო შუაში მინდა კაცო სიეთოს და ცხრამეტი ნული ცხრამეტი არა 1 ნული ცხრამეტი სიო 45 დარჩა 41 რა დავხვიო 11 ბევრი არ უნდა გამოვაკლო ანუ 3 და 3 ხა 2-თან უნდა ვისროლო 2 არა 15-თან ფუშენი რაუნდი 1 ისე ბუსტ Yay. Pero. Tenta. Ой, че разгара. Ба-ба-ба-ба-ба-ба. Бу-бу-бу-ба-ба-ба-ба-ба. Ду-ду. მაგარია თუ მოიგიაბა 150 და შემდეგ ვიდეოს დღეს ვერ დავდება ხოლმე თუ გოდება 10 ლაიქი ანუ ახლა პირველ ვიდეოზე ლაიქსა ლაიქი ან პირდება გადა აი ახლა ამ ნაწილში 10 იყოს მე რავაგროვოთ მესამე ნაწილში არ ვიცი მესამე ნაწილში 10 იყოს რა მე ავერ შევიდე რამდენი და სხვა ვიდეოებსაც დავდებ. ბევრი თამაშები მაქვს და დავდებ კიდე. ბუქში ახლა მაინკრაფტი კი მაქვს განმოწერილი, მაგრამ ვერ ხსნი რა. ხომ და იმაზე დარეგისტრირება და ახლა თუ ყურებს ამას, რა ქვია იმას, სმურფი,
მასწავლოს რა მაინკრაფტი როგორ გახსნა და მიწეროს კომენტარებში და კიდე ის მინდა რა ქვია იმას. როგორ ჩართო ის მოდი. არ მოდებს ვიცის როგორ ჩართო, მაგრამ დარეგისტრირება მინდა. სმურ შენ როგორ დარეგისტრირდი ესე ვასწავლე რა. კაცი. მოგებიგ თოვდა. 26 რაუნდში ვარ. კაი, ცოტა შევწყვიტოთ ახლა. შევწყვიტოთ. მიდი ისროლე. ცოტა მიჭედავს და თუ შეამჩნიე და არა უშ. არ მიაქციოთ ყურადღება კარგი, რომ მიჭედავს. და მესამე ეპიზოდი შეიძლება ცოტა არ გაჭიდოს. რა ნახა ეს აი ეს პირველი ეპიზოდი მქონდა დიდი ხანი ცოტა გადახებული და იმიტომ ვარდევდი და ახლა კი ვისწავლე დადება. 31-ე რაუნდში ვარ. მაგარი ვარ. 32 რაუნდი, მეტი რაუნდი აღარ მინდა რა. Yes. რამდენი მოიგე? აი. კაი, ახლა მე რას ვიზამ? ახლა არ ქნა რასაც აკეთებ იწეგან, კარგი? პირველ ეპიზოდში რა საათრახაზა? ნუშები მაგას. ნუშები ბიჭო მაგას. შემართლა ვიღაცა ხარ. მიხარ არ გააკეთო. ნუ ბიჭო. სირცხვილია კაცო. კაი, აბა პოკერა კატა. კარტე. კარტე ნამ ოდი მოვინიშნოთ რა ადგილი. მოვინიშნავ მე ქანე. Forest. Ну, ай. Овн. Джайри. Ак мовин ра товели ахо амаштанишнови. Моди амас гавқиди цотас. Ау, ор давитовет ра. Ор савитовет. Эс рагасас гавқиди ор, кай, ара. კურსლები არ იყიდება. არ მოგწარჯე ეს ის. ხო, მეგობრებო. კაი, მეგობრებო. მოკლე ვიდეო არ მინდა რომ გამოვიდეს, ასე რომ ცოტა კიდე რაღაცა ვიკვლევ. აი, ბიჭო, ზევითად იქ და იქ ხო არავინ არ არის. მე მოცამსახური არ შემოვიდეს. და იქ მოიფხანე ეგ რაღაცა. მოცამსახური ვიყოთ. ახლა აღარ შემოვა. მოიფხანე ახლა რამდენი წინა. მიდი. იფხან ახარ იფხან ციო ამას არ შევაგო გარიყო ძალა ეს თუ რიკარდო. შენ რიკარდო სადაა? რიკარდო საწაიყვანე ბიჭო. თეთრწერებიანი რიკარდოა. ეპიზოდში ხოლმე კიდე არა. თუ არ მეკითხა. არა თვითონ. ხო, პირველ ეპიზოდში თვითონ ხონდა ეს რაღაც. წინდა რატო არ იცი. ალბათ ვიყიდოთ ტანსაც მე ეს მომივა. არა. რამდენი მოჭი ერთი წელი ადინა. აუ არ მომივა საერთოდ. ო პატარა პისტოლეტი არ მინდა, ცხენი არ მინდა ეს. აი გავხსნათ. თუ არა, არა. აი ეს დიდი იარაღი მინდა. აუ ჩო ყველაზე მაგარი იარაღს რა. როი აქინო ყველაზე მაგარი იარაღი. დანა არ მინდა. ვა ამ დანას ავიგეთ ეს დანა. ნუ ახლა სანამ ნუ ახლა ვიდეოს ვარ ხოლმე უფრო ბევრ რაღაცას ყიდულობ. ვა ორი პისტოლეტი. ნუ უფრო ბევრ რაღაცას ყიდულობ ხოლმე და ბოგადი 200 400 აჰა 800 არ ვაკული. ციო ლამაზო.
ლამაზო გავიგეთ ახლა გარეთ. გარეთ გავალ მე და დავისავ აქ აურობას. მე რიკარდო გარეთაა. მე განო. მე პირველში ხავაგარი იყო რიკარდოს რო ვესროდით. აი ზარი მოვიყარო რიკარდო და ვესროლო. აი ზარი. ვაი არაღია. ორი არაღი. ჰოჰო. ენა სინობადო ლისაჯო. ენა როდიათო ადასო. ენ ბარო ალაკეტო. აჯო აჯუდა რა. რანა ერთ ქურაღები გამოშვებული. ასე აქ დატოვებული ადაია და აქ. კარნა გუბრებო. დღეისათვის თუ სულ ეს იყო თუ მოგეწონათ ვიდეო. აი ამის დაგემსრულებებით ახალას და ამ ვიდეოზე ავიდეს 10 ლაიქი პირველზე არაფერი არ მინდა. ის გამოიწერეთ ვინაც რომ მესამე ეპიზოდის მეოთხე მეხუთეს და 50 ანუ ახლა 50 ამ ეპიზოდებს ამისი ეპიზოდებს. ხო მეგობრებო, სიო.